Nana Ilurice, Goshi, Adgilobrivi, Twitmartelobis, Chevelia, Genderu Sakitrapshi. Municipality of Shores, Gori, Piroli Presidentia, Sadat Agnishuritan and Debuba Daisha. Manam de Sacrablu specialist at Mushaoda, Amjamatki Genderton, Daka of Shibuli Sakit Habitsaheba, the Ami Martulabit Actur at Mushaops. Esnova Sarta shows of practicasats. October 26, London, she dug a mill, Ertert Conference, she's me, Reps Monatilabas. Chevrolet Gender is Sakit Shech and his Arizalian Michelovani, Jerry, Imit, Omrom, Esaris, Egolishem Hova, the municipality of Tepshi, Esakit, Arizalian Michelovani, Indiana Grandina, that's Kalgaton, which are to name actors for a Bashi Chatur name, Politikashi, the Aramato Kalgaton, but that's who name was Polana Ritanas or Bats, Kesta Shoris. Am Sakit Hemsandaka should be. Мы угоерти тренинги гавиаре, карта центре инициативи чатарда, аз бекши залиан накопери го ест тренинги залиан, диди гамо цилеба ми вире да име тиаро ест тренинги мец амад ге бао цилебла чем сакмиано баши. Горис муниципалитети сакра булом агнишнули када цкотилеба калта са информацио центрис рекомендација бише декат миго. Тавит Размадзиан бобсром, горис муниципалитети сакра булос цевта шорис калим холод 10%. Миси азритам рчевелис мушаобис мтавари шедеги само малот, сорет ам утанасоробис дабалансеба. Twitmartelobashi, Undaiko Supro, Metat, Chartuli, Kalbatonebi, the Amiserti Albat Hershevskovic Neba is Gadat Soteleba Romilits, Miro, Goris Municipalitetma, the Kalbaton Nana Actiuri, Kalbatonia, Albat Cheni Municipalitis Parglepsi. Im Kalbatonebis problemeps, Ratsayem Gender Mortito, Mazamusha Gaitwali Sineps, Daichmareba, the Rogurts individual Rat Pironuba, Tasesaka on the Blodoneze, the Albat Chedegidat Geba is Ratsajiruaris, Civilizabu Kuranasi, and Europa Shiriskan Mimaval Kuranavata. I said problem Genderuli, problem Bian Genderuli, Utana Soroba, Cheskuranashi Arunaios. Ne am inițiativa scalbatoni mai rusetskaya smi miuesalme mashinve da ager aktia rom danerget kidevats მისი შემოთავაზებული ინიციატივა ჩვენს მუნიციპალიტეტში. აღნიშნული თანამდებობის არსებობას ადგილობრივი თვითმმართველობაში გენდერულ საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციები მიესალმებიან და ფიქრობენ, რომ გორისგან მაგალითი სხვა მუნიციპალიტეტებმაც უნდა აიღონ. Ამ ადამიანმა, რომელიც იმუშავებს ამ მიმართულებით, მუდმივად უნდა გაუწიოს ადგილობრივ ხელისუფლებასთან ლობირება ამ საკითხებს, უნდა წამოწიოს ქალთა პრობლემები, განსაკუთრებით ბიუჯეტის დაგეგმის დროს, რათა გათვალისწინებდეს იყოს მაქსიმალურად ქალთა საჭიროებები და ასევე უნდა ორიენტირებული იყოს მუდმივად იმისაკენ, რომ იყოს გაცილებით მეტი ქალთა ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების დროს. გორის შემდეგ ქალთა საინფორმაციო ცენტრის რეკომენდაციით გენდერის საკითხებში მრჩეველის დანიშნას გეგმავენ ზუგდიდის მუნიციპალიტეტშიც. იდეის ინიციატორების აზრით, თუ ამ მიმართულებით მუშაობა გაგრძელდება, ადგილობრივ თვითმმართველობებში მდგომარეობა გენდერული თანასწორობის დაცვის კუთხით საგრძნობლად გამოსწორდება.